მოგესალმებით ყველას. მოკლედ დღეს არის ეს ვიდეო, როდესაც ჩვენ და მე ბრუნდები Brawl Stars-ში. და დიდი ხანია Brawl Stars-ზე არანაირი ვიდეო არ გამოსულა და დიდი ხნის შემდეგ გადაწყვიტა ისევ გამოსულიყო Brawl Stars-ზე ვიდეო. მოკლედ, სამ ვიდეო ჩავთავდი რომ გამეხსენებინა, ვითამაშე ერთი ხელი და იმდენი რაღაცაა შეცვლილი. და ახლა აღმოჩნდა პროში რაღაცა მაქვს და ნუ კარგით. კაი სკინია. კიდე რაღაცა. ოპა. გაბერილი ჰაიპოთეზი. ჯინის. ცუდი არა, მაგრამ 11 პავერზე არა მყავს ჯინი. და მოდი ვიდეოში რო ხმება შეგაწუხოთ, ამასაც ჩაუწევ. და აი ეს რო ვნახე, კი ნახავ გავგიჟდი, ანუ ეს რა არის? უკვე Brawl Stars-ი Brawl Stars-ობას კარგავს, მე მგონი. მოდი ახლა ავიღოთ ეს 50 power pick-ი, თუ რა ერქვა, ეს აღარ მახსოვს, მგონი მას ერქვა. აქ რა ხდება? ამ სეზონზე აღარ შევაგროვებ, იმიტომ რომ 15 საათი ყავს რაღაც დარჩენილი და შემდეგ სეზონისთვის star opening-ი იქნება. აქედან რეირი. მაგრამ ეხლა სამ კიდე ერთმანეთს ვითამაშებდეთ. შეგახსენეთ, რომ გამოიწეროთ არხი და დაალიქოთ ვიდეო. რადგან რაც შეიძლება მალე ავიდეთ 50 გამომწერზე. ან 50 გამომწერზე როგორც კი ავალ, ძალიან მაგარი სიახლეები იქნება. და დაწუნებული ვარ ბევრს მოეწონება. მოკლედ ახლა ნახოთ რა გვქონდა გვაქვს რაღაც და ერთი-ორი ხელი ვითამაშოთ კიდეც. ეხა მე უფრო მინდა რომ ის ავქაჩოთ რა თაიერები და ბულად მაქვს ორზე 10-მდე ავუყვანოთ სოლო შოუდაუნით და ბარემ კვესტებით შევასრულოთ. და არა მარტო სოლო შოუდაუნზე ვითამაშებ, რაც მექნება კვესტები ყველაფერზე ვითამაშებ. ესეც პირველი მატჩი დიდი ხნის შემდეგ და ეს რებია. აი ხო ის აქ რაღაც რანკები კი არა, მგონი რაღაც ახალები არის გამოსული. ეს ვინ არის? მოკლედ ვაგრძელებთ ახლა თამაშს და მოკლედ ეს სუპერიც კი შეცვლილია. როცა ავიყავი ბევრი რამ შეცვლილა როგორც ჩანს. და უსასრულოდ აღარ გარბის და მგონი შეგვიძლია კი რამ სადამდეც მინდა იმდენი ხანი წავა როგორც ჩანს. მაგრამ ეს კარგია ვფიქრობ. მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცა შეცვლილა, კიდე დიდი ხანი არის ბევრ რამეს ვერ გავიხსენებ. მოდი ერთი რაც კიდევ მახსოვს, რაც მე თავი დავანებე Brawl Stars. რაც კიდევ მახსოვს ეს არის ბრაულერების სახელები და რაღაც ახლები რო დაემატა, იმათი არ ვიცი და იმათიც უნდა ვისწავლო. აი როგორი მისისხება თაბათასებში ვარ. ეხა მიდი და ეძები, აი დავინახე. რა სიმალები რა. აი აგრე შენ. Dislike. 468 XP. ყველაფერი შეცვლილი არის ვაფშე. ეს რა არის? აქ რაღაც სტარდროპებს ვიღებთ მე მგონი. კაი, 10 ჯემი და კიდე სტარდროპი. ეხა გამოვიტანთ არხი და ლეგენდარი იქნება. წავიდა. და ლეგენდარი. არა. აი, იმიტომ რომ არხი არ გამოვიწერეთ. მაგრამ კაი. ბრაულერების გაძლიერება შეგვიძლია? ვინ გავაძლიერო? გამოდი ჯერ ცოტა ბულს გავაძლიერებ და მერე მივხედავ ყველასაც. იყოს 6 პავერი. მეც აღარ დავხარჯავ იმდენ არაფერს. გადავიდეთ შემდეგ მატჩზე. მოკლედ ისევ შოუდაუნი არის ახლა. ის მატჩი რომელიც აღარ დავიწყეს უკვე მეორე მატჩია, რაცაც ვთამაშობთ. და ისევ იმალება ვიღაცა. ხო შეიძლება არა რომ ანუ კაი 500 1000 1500 მოდი play again გავაკეთო. იმდენი კვესტ შემისრულდება, თუმცა ერთი play again-ი ძალიან კარგი იქნება. რომ ყველაფერზე მაკლია თითო მატჩი. ხო და ერთმანეთს ბევრ რაღაც გახსნა, პატარა საროფენინგი გამოვაგვე. და ეს გვალი რაღაცები არის. გამოინტერესებს. ბეა. კაი, ხო შეიძლება რაღაცა ნორმალური მოთამაშე მოხდესო, ცოტა გავერთხოთ ახლა. მადლობა პაფიკისთვის. 8-bit. კარგად. სამწუხაროდ ძალიან მალე დაამთავრე ეს ხელი. აუ, 20. მოკვდი რა. ცოტათვე. აუ, ძალიან ბოტები არიან და მინდა ცოტა მალე ამეკაჩოს თასები, რომ ცოტა ნორმალურ მოთამაშეებს შემოხვდნენ. ბოტები არიან ნახევარზე მეტი. ნახევარზე მეტი რა, ყველა ბოტია, აი მაგალითად ეს. მაგალითად ეს. სად გარბი ხარ, მოდი აქ. მოდი აქ. კაი, მოდი მას გამოკიდება, ჩვენ ეს power pick-ი ავიღოთ. საერთოდ რაში მჭირდა ამდენი power pick-ი ამ ნუბებთან არ ვიცი, მაგრამ ნუბებთან რა, ბოტებთან. აი ვიპოვე. მოდი აქ. მედი ბულ შენ ხო შეიძლება სწრაფი ხარ. კაი, კარგად იყავი. და დარჩა ერთი, აი და გინა ემბერი. მაგრამ მგონი ბოტია? კი. შეიძლება სუპერი მორბოდი მაშინვე დაეწყო სროლა. და როგორც თქვი. ეს რა არის? კაი, იქით კიდე ფლენგეძო დააჭა კიდე ბევრს დავიღებ და მაგრამ აღარ გვინდა მოგდენი. ეს რა არის? რა არის? და რა ვქნა მე? კაი, რა ხდება მე აქ? კაი, collect. ოპა. ახლა ვინ ავიღოთ აქედან? ანუ დერილი, ტიკი, კარლი თუ 8-bit. ან აქ გასიც არის. მე 8-bit-ს ან დერილს ვფიქრობ, მაგრამ უფრო დერილი. კაი არის. და ახალი ბრაულერი. გამოიწეთ არხი. და სუპერ რეირები მალე ყველა გვეყოლება. New World. აქ ეგათ მოვედით. აქ ვის ვიღებთ? ბროკი. და აქ ისე ვიჩევთ. კაი. აქ რამდენი რაღაცა არის? ვაიმე. საროფენინგი გამოვა. ეხლა კიდე ერთხელ ვითამაშებ და ვსო, ჩვეულებრივი საროფენინგი იქნება. კაი, ეხლა გავხსნი აქ. რამდენი რაღაცა? მოლა საროფენინგი ხო რა დამიღად. საროფენინგიც გამოგვივა ამ იმაში. კიდე ძალიან ბევრ რაღაცას გავხსნით. გონი ბეას ავიღებთ. კიდე ბევრ რაღაცას გავხსნით. მიდით ხო ეპიკი და ხო ეხლა არ ვითამაშეთ, ეხლა რაღაცა უნდა გაისროლოს სარდროფებიდანაც. კაი, ეპიკი. დინამიკზე სეტიპინი. კაი, მიდი. რაღაც უნდა გაისროლო, იმიტომ რომ ამდენი ხანი არ მითამაშია. და თან სულ რეირები და ჯავ ეპიკზე მაგარი ვერაფერი ვერ ავიღეთ. ეპიკი. კაი, ეპიკი ისე. პენიზე პინი. წავიდა. პირველ დაჭერში ხა იცი თუ ეპიკი გაგზავნა სულ? რა არის ეპიკს ვერ გავცდით. და პირველზე არის ეპიკი და მე დანარჩენი სულ ეპიკები არის. სუპერ რეირი, კაი. მაგრამ თუ ნელა ვხსნი, იმიტომ რომ ყავჩი რა ხოლმე რომ უნდა მოვიდეს კაი რამე. ეხლა ბოლოს სწრაფად გავხსნი. რა თქმა უნდა რეირი. ბეას მალე ავიღებ. კაი, ხა მოდი. აქ მე წავალ კვესტებზე და ისინი ოპა, დერილზე კვესტები გვაქვს? მითიკი? Let's go. მითიკი სტარდროპი. ძალიან კაია, თან მხოლოდ და მხოლოდ 10 მატჩიო. მოკლედ მოგავრებო, ეს უკვე მოვიგე მესამე მატჩი გადავმულათ. პირველ ადგილებზე ძალიან ბევრი კვესტი შესრულდა ამ სამი მატჩში და ავიღეთ სტარდროპი ისეთი მატჩებისგან და ისევ რეირი. მოკლედ როგორც ხედავთ. აი კიდე 500 დაემატა. 4 ავიღეთ და ის წავიდა კაი quest-ი ხო? აუ ამაზე არ მინახ რა უნდა. შევიდეთ და უკვე სამი მატჩი, იმიტომ რომ მითიკი სტარდროპი ანუ არ მიგიდებს არაფრით. ლეგენდარზე ვაფშე აღარ საყვარს, ეპიკს ვერ გავცეთ, რაც ვიდეო ჩავრთე და მითიკზე მაინც ამით ავიღებ. მოკლედ, ეხლა როცა მეოთხე მატჩი მოვიგე, იმისი შესრულდა შოუდაუნის. და ახლა გადავდივართ ბრაულ ბოლზე, რომ უფრო მეტი კვესტები შევასრულოთ. მოკლედ, ამ წამს გადავედი ამ რაღაცაზე. ლეველოზე, ანუ ეს არ ვიცი რა არის ჯერ, ეს რეკორდ ლეველიო. კარგი, ავიღოთ ეხლავე. და მაგრამ ეს რა არის და ვინც იცით, კომენტარებში დამიწერეთ. იმიტომ რომ ამ განახლებაზე არაფერი არ ვიცოდი და დარჩა ერთი მოგება. სულ რაღაც ერთი მოგება. და დავიწყოთ. მე მგონი არც თუ ისე ბოტები ჩანან. მაგრამ კაი, წავიდა. არა, ბოტები არ არიან. რაღაც მხრივ მიხარია. და წესს ერთ თამაში იქნება და არა დამიბლოკა ეს. ეს ხელი უჭვი უნდა მოვიგოთ. მგონი არ ჩემიანებიც ნორმალური მოთამაშეები არიან. და ისინი ბოტები რო არ არიან, უკვე დაურწმუნდი. კარგი, ახლა ფრთხილი, ოპა. აიღე პასი. პასი. გულმისხიბენ ეს რომ რბიან ხოლმე მარტოები, არა. ჩამოვიდეთ აქ. ნელა ეში, ეში ნელა, ეში, ეში, ეში. შელი სუპერი, აიყო ჩახ. კარგი, ჯერჯერობით ნორმალურად მივდივართ და კაი მოთამაშეები არიან ჩვენ მოწინააღმდეგეები. კარგად იციან თამაში. და ეს ეში ძალიან ტვირთს ბურღავს. ემზარი, აუ, ბუჩკას მოვხვდი. რიკო, კი აი დერილი ჩემი ბრაულერი არ არის. ვაიმე, არა. ვაიმე, ეში გადი. თან ჰაიფე შეიჯიქონა. აჰა. შელი. არა, რა გააკეთე რიკოს მიცა პასი. გადავაგდოთ, გავყვეთ სუპერით. მომშორდით, მაინც მოკლეს. ემზი და ეში იყო აქეთ იქიდან სად ვერ გავიქცეოდი. იქით ემზი რო არ ყოფილიყო. ბოლო, აი ხა მგონი ეს ყველაფერი ქრება, მე დრო თუ გავდა გოლ. ეხა მინიმუმ დრო მაინც რო გავიყვანოთ, მითიკალი სტარდროპი ჩვენია. მინდა უბრალოდ უნდა გავქაჩოთ და გოლი არ უნდა გავატანინოთ. არა, გაუშვი ბურთს გაუშვით. ვაიმე, არა, ის დარტყმა ახლა რო ვერ მოასწრო, შეიძლება ესეც მომეკლა და უეჭველი მოგეთ, იმიტომ რომ მე სანამ ისინი დასპამდებოდნენ, მარტო ერთ რიკოს როგორმე მოვერეოდი მერე. არა, ეს სუპერი გაუშვა. არა, ეხლა არ გაიტანუნოთ რა, ბოლო წამებზე არა ოღონდაც. არა, შენ მე ხო ჩანდება. გთხოვ. აბა რა, კიდე ასე ორი წამი მაინც რო ყოფილიყო, მგონი გოლს გაიტანდა. და მითიკალი სტარდროპიც ჩვენია. კაი, ეხლა არ გამოიწერთ რაღაც უჭვილავდე. მოდი, ეხლა აქვე არის ჩემი ძმა მისალმე. მოგესალმებს ყველას. და უნდა გავახსენო მას. მიდი გახსენე. კაი. მიდი რა. გეილი. ეპიკი ბრაულერი. რა ხალი. საღოლ გამოიწერთ არხი ამის გამო. გეილი დამიგდო. გამოიწერთ ყველამ და დალაიქეთ. რა თქმა უნდა. 22-დან მესამე ეპიკი რა გეილის ვაფშე არ ველოდი. მაგრამ კაი, ეხლა აქ ყველაფერი რაღაცები დამიგროვდა. 100 კოინი. ოპა, ბიას მგონი მალე ავიღებ, გეილის მალე ავიღებ და ოპა, კიდევ არის ძალიან ბევრი რაღაცა. ოპა, ბია მალე ჩვენი გახდება. ახლა გვაქვს სტარდროპები. ამიდი ლუკა ესეთ ერთ წელს შენ გახსენე. ეპიკი? კი. კაი. ღამურს მე გავხსნი. პიკი? მითიკი. ა მითიკს მე გავხსნი ახლა. კაი. და მიგთქო, მაგრამ წა გეილი რო დავაგდეთ. რო? გეილი და სკინი. გეილი და გეილზე სკინი. თუ როგორი სკინია? ო, წყალში. აუ, დაიცა. აუ, მე გავხსნი რა. ხო. სპერერი. აი, მაგარია, ეპიკი ბრაულერი თავისი სკინით. აუ. მეც მაგარი დავაგდე და შენც. ხო. ძალიან კაი რაღაცა არის სიმართლე რო ვთქვა და მომეწონა. მეც ძალიან მომწონს. და მეც უნდა გამოიწეროთ არხი. 10-დან 10 დავუწერდი მე. მე 800. რატო? რავი, ანუ ისე ძალიან განსაკუთრებულიც არ არის. მე ძალიან მომწონს. მოკლედ ეხლა მინდა რომ ეს ვიდეო აქ დავასრულო. დავიდით 22 ბრაულერზე ერთ დღეში, ერთ ვიდეოში. ავიღეთ ორი ბრაულერი, დერილი, რომელსაც ავიყვანეთ უკვე 6 თაიერზე და გეილი, თავისი მაგარი სკინით, გალაქტიკ გეილი არის. და მოკლედ ისინი სულ დამოვიწყდა, მოკლედ ლუმიც მყავს და ჯაიონგი, 4 მითიკი. ეს ორი სულ დამოვიწყდა რომ მყავდა. და მოკლედ ეხლა კაი, ამას ესენი მერე გავაგზავნოთ, მაგრამ სანამ ეხლა მე დაგავშტობებით, შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო და უფრო მეტი ვიდეოები გამოვიდა არა მარტო Brawl Stars-ზე, ყველაფერზე. და ეს ახალი ბრაულერი ჯერ კიდევ არ გამოსულა. გამოსულია. რა არის? ლეგენდა. გამოვიდა. ულტრა ლეგენდარია. ულტრა ლეგენდა? ასასინი ულტრა ლეგენდარია. და ეხლა დაგემშვიდობებით ყველას და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.